სახელითა მამისათა, დაძისათა და სულისაწმინდისათა. მოგესალმებით ყველას მეგობრებო, 11 ოქტომბერს არის ხარიტონ აღსარებლის ხსენების დღე და მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდანი არის, რომელმაც პირველმა დააარსა მონასტრული სავანები წმინდა მიწაზე და მისი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ხსენების დღე არის ძველი სტილით 28 სექტემბერს, ხოლო ახალი სტილით 11 ოქტომბერს. აქვე მინდა გითხრათ, რომ ვამზადებ მე ხა და ძალიან მალე დავდებ ვიდეოს ავტორთან ბრუსურად, რას ნიშნავს ძველი სტილი და ახალი სტილით, ხო? რაც ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს. სარიცი რა თქმა უნდა. მეგობრებო, სანამ დავიწყებდეთ, მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ არხი და გაუზიარეთ ეს ვიდეო, რაც შეიძლება ბევრ ადამიანს სოციალურ ქსელებში თუ პირად მიმოწერებში. იცით რომ ესე იგი აქ არის ძველი და ახალი აღთმა, ესე იგი წმინდა მამის გამარტებით, ასევე ბიბლიიდან არის აღსანიშნავი და მნიშვნელოვანი და საინტერესო ისტორიები და წმინდანების და ასევე ქართველი წმინდანებზე არის, ასევე წინასწარმეტყველებზე შესახებ არის კითხვა-პასუხის რეჟიმი. წმინდა მამების შესახებ არის ასევე და არის ფსალმუნებიც, წმინდა ბასილი დიდის ფსალმუნების, ბასილი დიდის გამარტებით. დაახლოებით 70 ფსალმუნი უკვე ატვირთული მაქვს, ვავწდები. ოდნავ მეტი. და მოკლედ მინდა ეს რო გთხოვოთ, რომ გააზიარეთ ეს ვიდეო და მოიწონოთ და დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრები და კითხვები და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ღმერთმა გაგახაროთ და ღმერთმა დაგლოცოთ. შეიტანეთ თქვენი წვლილი ღვთისნების და ღვთისნების და სიტყვის გავრცელებაში, წმინდა წერილის, ბიბლიის, წმინდა სახარების. რაც არის უდიდესი მადლი. მეგობრებო, ღირსი ხარიტონ აღსარებელი, ეს დაახლოებით 350 წელია, ღირსი ხარიტონ აღსარებელი იკონიაში ეწამა, ესე იგი და უღმრთოებმა შეიპყრეს, იგი და ცრუხთის, ესე იგი ცრუხთაებებისადმი სხერპლის შეწირვა მოსთხოვეს, ხო? და ნუ იცით თქვენ მაშინ კერპები იყო, იქ ცეცხლის ღმერთი, ჰაერის ღმერთი, წყლის ღმერთი და ნუ მოკლედ ასე შემდეგ. დღესაც და ინდოელებს დღესაც დაახლოებით მილიონი ღმერთი ყავთ. ნუ გასავთ. წმინდანმა მტკიცე უარი განაცხადა და ჯალათებმა ხარიტოს სამოსელი შემოაძარცვეს და ძროხის ძარღვებით სცემეს. ძროხის ძარღვებით. შემდეგ კი მთავრის ბრძანებით საპრობილეში ჩააგდეს. მტარვალი ჯერ ლიქნით, შემდეგ პატივის აღთმით ცდილობდა მის გადაბირებას, ბოლოს კი ახალი სატანჯველები დაატეხა თავს. შეწვა ცოცხლითა და ცეცხლითა მკერდი მისი, ვითაცა შესაჭმელი ხორცი. ნახეთ, კიდევ ერთხელ შეწვა ცეცხლითა მკერდი მისი, ვითაცა შესაჭმელი ხორცი, ბორკილები აასხა და კვლავ დილეგში ჩააბრუნა. ამასობაში ქრისტიანთა დევნა ჩაცხრა და ესე იგი პრობილი მართლმორწმუნეები გაათავისუფლეს. თავისუფლება პოვა წმინდა ხარიტონმაც და ასე იგი რომელიც ნახეთ ვითარცა აც მკვდარ ქმნილი საწუთოით და ქრისტესა ცხოვრებად მნებებელი. წმინდა ქალაქ იერუსალიმისკენ გაეშურა. გზაში იგი ავაზაკებმა შეიპყრეს, გამოქვაბულში გამოამწყდიეს, თვითონ კი ესე იგი მიმოდარბიოდეს ალაგთა გზათა და სხვა მგზავრებს ესე იგი უსაფრთხოებოდნენ. მარტო დარჩენილი წმინდანი მადლობას სწირავდა, უფალს და მორჩილებით ელოდება ესე იგი მისი ნების გაცხადებას. ამასობაში მღვიმეში იქედნე შემოძრა
და ღვინით სავსე ჭურში ჩასრიალდა. შიგში ხამი ჩათხია და წავიდა. როცა ავაზაკები დაბრუნდნენ, წყურვილით, ესე იგი, გათანგულებით დაეწაბნეს მოწამულ სასმელს და უკლებლივ ყველანი გაწდნენ. მეგობრებო, ხარიტონმა იმ მღვიმეში დაიწყო მოღვაწეობა, სადაც ღვთის ნებით სასწაულებრივი გადარჩენა მიემადლა. ყაჩაღების მიერ ნაგროვები ქონების ნაწილი მან გლახაკებსა და ესე იგი მეუდაბნოე მამებს განუყო. ნაწილით კი ააგო ტაძარი, რომლის ირგვლივაც თანდათან წარმოიქმნა პალესტინაში ცნობილი ფარანის ლავრა. სავანისთვის წმინდანმა თავადვე შეადგინა წეს განგება. ლავრას ახალი წინამძღვარი დაუდგინა, თვითონ კი უდაბნო სიღრმეში შევიდა. ნეტარი მამა განმარტოებას ეძიებდა, ხო, მაგრამ მონაზნური ცხოვრების მსურველებმა აქაც მიაკლოეს მას. მეგობრებო, ასე დაარსდა ახალი იერიქონის სავანე, რომელსაც მოყვა კიდევ ერთი სუკიის ეგრეთ წოდებული ძველი ლავრა. დაუცხრომელი მოღვაწეობისთვის უფალმა თავის რჩეულს სულიერ და ხორციელ სნეულებათა სასწაულებრივი კურნების ნიჭი მიმადლა. მეგობრებო, წმინდას წინასწარ განეცხადა თავისი მიცვალების დღეც და მან ისურვა, რომ აღსასრულს ფარანის ლავრაში შეხვედროდა. და ესე იგი, ნახეთ, ბოლოს მან ისურვა, რომ ესე იგი მოუხმო ყველა მოწაფეს და უკანასკნელად დამოძღვრა ისინი. მეგობრებო, ღირსი ხარიტონი დაახლოებით 350 წელს გავიდა ამ სოფლიდან და ღრმა მოხუცებულობაში. წმინდანის პატიოსანი ცხედარი ავაზაკთა მღვიმის ადგილას მის მიერვე აგებულ ტაძარში დაკრძალეს. შეგვეციოს მისი მადლი, ხო? მეგობრებო, ასევე დღეს არის წინასწარმეტყველი ბარუქის ესე იგი ხსენების დღე და ასევე წმინდა მოწამენი ალექსანდრე, ალფესი, ზოსიმე, მარკოს მწყემსი, ნიკონი, ნეონი, ილიოდორე და ასევე სხვა. შეგვეციოს მათი მადლი და ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახარო და ყველაზე მთავარია ვიყოთ და დავრჩეთ ქრისტეს მიმართ ერთგულნი. გაიხარეთ, დიდი მადლობა.